საღამომშვიდობისა მეგობრებო, მოგეკითხავთ დიდი სიყვარულით. დღევანდელი ჩვენი ჩართვა არ იქნება სტანდარტულად ტაროს გაშლა, რადგან მოვედი მეტაფორული ბარათებით. თან გაგაცნობთ, როგორ მუშაობს ეს ბარათები და ვფიქრობ საინტერესო ჩართვა გამოგვივა. მოკლედ, ამ წუთას წარმოდგენილი მაქვს ორი მეტაფორული ბარათი, მეტაფორულ ასოციაციური ბარათი. ეს არის ემოციების დასტა და აქეთ მაქვს მინიშნებების დასტა. მოკლედ, ეხლა რას ვიზავთ? გადავწყვიტე, რომ გავაკეთოთ ასე. გავააქტიურებ ემოციების ბარათებს ჯერჯერობით, რომ მივიღოთ სწორი პასუხი, რომ თქვენზე რეზონირდეს, ვინც ახლა მიყურებთ და ვიკითხავ ასეთ რამეს. როგორ გრძნობთ ახლა თავს, როგორ მდგომარეობაშია თქვენი ემოციური ფონი ამ წუთას, რას განიცდით შინაგანად, აი თქვენი ემოციები, ძირითადად თქვენი ემოციები რა მდგომარეობაშია და მოდი ამოვიღოთ ბარათი. ერთ ბარათს ამოვიღებ და ძალიან გთხოვთ, ყველამ დამიწერეთ კომენტარებში, ვინ რა ემოციას განიცდის აი ამ ბარათს რომ უყურებს. ეხლა რასაც ამოვიღებ. ვის რა ემოცია დაგეუფლოთ? დარწმუნებული ვარ, ყველა სხვადასხვა ემოციები გექნებათ ერთი ბარათის გარშემო. მოდი ამოვიღოთ ბარათი. როგორ გრძნობთ თქვენ ეხლა თავს? აი ამ წუთას როგორ გრძნობთ თავს? საინტერესოა. მეგობრებო, ვისაც რეზონირდება და ვინც თქვენს თავს დაინახავთ, თქვენ ემოციურ ფონს დაინახავთ, აი ამ ბარათში იმათმა დამიწერეთ კომენტარები, ხო? და დამიწერეთ რა ემოცია წამოვიდა აი ამ ბარათს რომ უყურებთ. რა იგრძენით, როდესაც ამ ბარათს შეხედეთ. და თუ დაინახეთ თქვენი თავი აი ამ ბარათს რომ შეხედეთ. ეს ასე, როგორ გრძნობთ ახლა თქვენ თავს. ეხლა გადავიდეთ მინიშნებების ბარათზე, დასტაზე, ბოდიში, გავააქტიურებ ამასაც. ამას ახლოს კარგად დაგანახებთ ჯერ, ერთი წუთით. აი ესეთი ბარათია. ხალი არის გამოსახული. თუმცა არა აქვს ამ სქესს მნიშვნელობა, მთავარია თქვენი ემოცია ამოიცნოთ ამ ბარათზე. მინიშნებების დასტაზე ვიკითხავ, რა გჭირდებათ იმისთვის, რომ გამოხვიდეთ აი ამ მდგომარეობიდან, რომ უკეთესად იგრძნოთ თავი. და მეტაფორული ბარათების მინიშნებების დასტას ვთხოვ, რომ მაჩვენოს თქვენ რა გჭირდებათ იმისთვის, რომ გამოხვიდეთ აი ამ მდგომარეობიდან, რაც ძალიან გაწუხებთ. ნახოთ აბა, რა გჭირდებათ იმისთვის, რომ გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან და უკეთესად იგრძნოთ თავი. აი ესეთი ბარათი ამოვიდა მეგობრებო. საინტერესოა. საინტერესოა ვინ რას აღიქოვს აი ამ ბარათზე. ვის რა გრძნობა დაეუფლება, ანუ რა ჭირდება. რა გჭირდებათ იმისთვის, რომ გამოხვიდეთ აი ამ მდგომარეობიდან. ნახოთ აბათ, დამიწერეთ კომენტარებში, რამდენად თქვენზე რეზონირდა აი ესეთი ტიპის
გაშლას დავარქმევ ამასაც მაშინ, თუმცა ტაროსთან არანაირ კავშირში არ არის ეს ბარათები, ეს არის ფსიქოლოგიური და კოუჩინგური სესიების დროს გამოსაყენებელი ქვეცნობიერზე მომუშავე ბარათები, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს ნამდვილად, ძალიან გთხოვთ, დააკვირდით კარგად და ვინც ამოიცნობთ თქვენს თავს და თქვენს საჭიროებებს, აქ თქვენს თავს და აქ თქვენს საჭიროებებს ძალიან გთხოვთ, დამიწერეთ კომენტარებში. მადლობა წინასწარ, ველოდებით თქვენს გამოხმაურებას, ნახოთ აბა, როგორ რეზონირდება თქვენზე. დროებით დაგემშვიდობებით. შემდეგ ჩართვამდე. კარგი საღამო ყველას.